საქართველოს ტოლობითა და განსახლების მინისტრმა დავით არახველიძემ ბენელუქსის ქვეყნების საგარეო უწყების პოლიტიკური დირექტორებთან ოფიციალური შეხვედრა გამართა ბელგიის, ნიდერლანდებისა და ლუქსემბურგის ქვეყნების დელეგაციებთან შეხვედრაზე სამინისტროს მიერ განხორციელებული რეფორმები და ტოლობითა პრობლემები განიხილეს. საუბარი ასევე დევნილი მოსახლეობის საჭიროებებსა და მიგრაციის საკითხებს შეეხებოდა. მინისტრმა დელეგაციის წარმომადგენლების კითხვებს უპასუხა და მათ დევნილების საცხოვრებლით უზრუნველყოფის 4 წლიანი გეგმა გააცნო. დაინტერესდნენ დაწვრილებით სამინისტროს მიერ განხორციელებული ღონისძიებებით, იმ პრობლემებით, რომელიც ახლავს დევნილთა საკითხებს, მათ ყურადღებით მოისმინეს ჩვენი პრობლემები, ზოგადად ისაუბრეს ევროკავშირის ფარგლებში ჩვენს მიმართ შესაძლო დახმარების თაობაზე და შეგვირდნენ როგორც აქამდე, ისე სამომავლოდ ღონისძიებების განხორციელებას. მინისტრმა გაგვაცნო, რას აკეთებს ხელისუფლება იძულებით გადაადგილებული პირებისთვის საქართველოში. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო აქ მოსვლა და მინისტრთან საუბარი და ასევე იმის პირადად ნახვა, თუ როგორი არსებული მდგომარეობა და რა კეთდება ამ რთული პირობების გადასაჭრელად. ჩვენ გვინდა ვთქვათ, რომ ჩვენ გავაგრძელებთ თანამშრომლობას ამ საკითხში.